Coronavirus-ის გავრცელების პრევენციის მიზნით ხვალიდან საქართველოში აკრძალვები ვრცელდება. Ამის შესახებ საქართველოს მთავრობის ადმინისტრაციის უფროსმა ნათია მეზრუშვილმა განაცხადა. მეზრუშვილის თქმით, იკრძალება სოციალური ღონისძიებები, კერძოდ ქორწილები, ქელეხები და იუბილეები. Მისივე განმარტებით აკრძალვები არ ეხება საარჩევნო აგიტაციას. Იმის გათვალისწინებით, რომ ვითვალისწინებთ არსებულ მდგომარეობას, ხვალიდან უკვე ეს სოციალური ღონისძიებები აიკრძალება, უბრუნდებით ფაქტიურად იმ შეზღუდვას, რომელიც აქამდე არსებობდა, იგულისხმება ქორწილები, ქელეხები, იუბილეები, კიდევ ერთხელ ვიმეორებ და ეს შეზღუდვა მოგეხსენებათ დახურულ სივრცეში ისედაც დღეის მდგომარეობით მოქმედებს, თუმცა უკვე ხვალიდან ეს გავრცელდება ღია სივრცეებზეც. Რაც შეეხება კულტურულ და სპორტულ ღონისძიებებს, აქაც არსებული ეპიდემიოლოგიური ვითარების გათვალისწინებით მიღებული იქნა გადაწყვეტილება, რომ შეიზღუდება 200 კაცზე მეტი ადამიანის, 200-ზე მეტი ადამიანის მონაწილეობით კულტურული და სპორტული ღონისძიებები, იგულისხმება ასეთი ღონისძიებების ჩატარება ღია ცის ქვეშ, იმიტომ რომ დახურულ სივრცეში, როგორც მოგეხსენებათ, აქამდე ეს შეზღუდვები არსებობდა. Ძალიან მნიშვნელოვანია, ვაცნობიერებთ იმას, რომ მიმდინარეობს წინასაარჩევნო კამპანია და რა თქმა უნდა, ყველა ის შეზღუდვა, რომელიც ჩამოთვალე, ვგულისხმობ შეზღუდვებს, რომელიც ეხება კულტურულ და სპორტულ ღონისძიებებს, რომელზეც დავაწესეთ ეს 200 კაციანი შეზღუდვა, რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი არ ეხება საარჩევნო აგიტაციას და საარჩევნო პროცესებთან დაკავშირებულ ღონისძიებებს. Უბრალოდ სურს მოუწოდოთ საარჩევნო სუბიექტებს, რომ გამოიჩინონ მაღალი სამოქალაქო პასუხისმგებლობა და მაქსიმალურად წესები, რაც გულისხმობს როგორც 2 მეტრიანი დისტანციის დაცვას, ისე ყველა იმ ადგილას, სადაც პირბადეების ტარება გახლავთ სავალდებულო და არის მოთხოვნა მთავრობის დადგენილებით დაწესებული, ეს წესები მაქსიმალურად დაიცვან. რაც შეეხება სასწავლო წლის განახლებას, შრომის პირობების ინსპექტირების დირექტორის ბექა ფერაძის თქმით, სწავლის პროცესის დაწყებას ამ დროის მონაცემებით არანაირი საფრთხე არ ემუქრება. შემოწმება, დასურათება, კითხვის შევსება და შესაბამის პორტალზე ითვირთება, სადაც გადაწყვეტლებას იღებს შრომის ინსპექცია. ინსპექტორთა რაოდენობა არის დაახლოებით 400-მდე, ამიტომ აბსოლუტურად შესაძლებელია, რომ რამდენიმე დღეში ეს პროცესი იყოს დასრულებული და სწავლის დაწყებას არავითარი საფრთხე ამ კუთხით არ შეექმნება. Ჩვენ მოდულ კომუნიკაციაზე ვართ განათლების სამინისტროსთან, ხვალ უკვე აქტიურად სრულ მასშტაბიანი შემოწმება დაიწყება სკოლების მიმართულებით და 15 სექტემბრამდე ეს პროცესი იქნება დასრულებული. აბსოლუტურად ყველა სკოლის დირექტორი, ყველა საგანმანათლებლო დაწესებულება არის გაფრთხილებული, ინფორმირებული და რეკომენდაცია მათ აქვთ გაწეული, ასევე რესურს ცენტრები აქტიურად მუშაობენ იმისთვის, რომ მოამზადონ ეს პროცესი, ამიტომ რაიმე გართულებებს მე ამ კუთხით არ ველოდები. დაავადებათა კონტროლისა და საზოგადოებრივი ჯანმრთელობის ეროვნული ცენტრის ხელმძღვანელის ამირან გამყრელიძის განცხადებით, უკანასკნელი 2 კვირის განმავლობაში საქართველოს მასშტაბით ინფიცირების მაჩვენებელი იმატებს და დღევანდელი მონაცემებით 100,000 მოსახლეზე შემთხვევების რაოდენობა 9-მდე გაიზარდა. გამყრელიძემ ბრიფინგზე რეგულაციების დაცვის მნიშვნელობაზე გაამახვილა ყურადღება. საზოგადოებრივი კონტროლი და მონიტორინგი უნდა გავაძლიეროთ. როცა თქვენ საზოგადოებრივ ტრანსპორტში ბრძანდებით და არ უკეთია ვიღაცას ნიღაბი ან სწორი არ უკეთია, კეთილი ვინებოთ და მივცეთ ეს შენიშვნა ადამიანებს. ეს არ არის შენიშვნა, რეკომენდაცია. ჩვენ გონია, რომ ვიღაცა შოლტით უნდა დაგადგეს და გინდა თუ არა ამას რატო არ ასრულებ. არა, ჩვენი თვითშეგნება უნდა იყოს ზოგადად პოლიტიკა ჩაკეტვებისა თანდათან მთელ მსოფლიოში და მათ შორის ჩვენთან უკვე აღარ არის ესეთ თუ რაღაც განსაკუთრებული არ ხდება დღეს ეს რიგში, დღეს მთლიანად მთელ მსოფლიოში პოლიტიკა მართვისა ამ ინფექციის არის ეგრეთ წოდებული ბალანსირებული პოლიტიკა. ანუ ერთის მხრივ სწრაფი იდენტიფიცირება, გამოვლენა და მათი სამედიცინო დაწესებულებებში მოთავსება ან იზოლირება და მართვა, და მეორე მხრივ აუცილებლად ეკონომიური აქტივობების გაძლიერება, რამე თუ საჭიროა რომ დოვლათი შეიქმნას. ჯანდაცვის მინისტრის ეკატერინე ტიკარაძის განცხადებით, ამ დროისთვის ავადმყოფოებში კორონავირუსით ინფიცირებისთვის გამოყოფილი საწოლებიდან 65% დატვირთულია. როგორც მინისტრმა საკოორდინაციო საბჭოს სხდომის შემდეგ განაცხადა, კორონავირუსით ინფიცირებული პაციენტების საკარანტინო სივრცეში მკურნალობა თბილისში, ბათუმსა და ქუთაისში მდებარე სამ სასტუმროში დღეიდან დაიწყება. ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი, რომელიც ეხება ჩვენი პაციენტების ჯანმრთელობას და მათ მკურნალობას,
მდგომარეობას იყო შემდეგი, რომ დღეიდან უკვე დაიწყებს ამოქმედებას საქართველოს სამ დიდ ქალაქში, თბილისში, ბათუმში და ქუთაისში, სასტუმროს მომსახურებით კარანტინში პაციენტების კურნალობა. Უკვე მიმდინარეობს ბათუმში საავადმყოფოდან პაციენტების გადაყვანა სასტუმროში. ჩვენ განსაზღვრეთ გუშინ კლინიკურ ჯგუფთან ერთად ის პროტოკოლი, რის მიხედვითაც იმხელმძღვანელებენ ჩვენი ექიმები. ამ შემთხვევაში იქნება შემდეგი მიდგომა: სრულწლოვანები 65 წელზე ზევით პაციენტები პაციენტებს არ გადავიყვანთ სასტუმროებში და 18-დან 65 წლამდე ადამიანები, რომლებსაც აქვთ დადასტურებული COVID ინფექცია და ამავდროულად არ აქვთ არანაირი თანმხლები ქრონიკული დაავადება, შესაძლებლობა ექნებათ უსიმპტომობის შემთხვევაში კურნალობა გაიარონ სასტუმროების ქსელში. ცნობისთვის აკრძალვები დაწესდა კულტურულ ღონისძიებებთან დაკავშირებითაც. ერთი თვით გადაიდო კინოთეატრებისა და თეატრების გახსნა.